ეთერში ახალი ერთსა და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები უკრაინის უმაღლეს რადაში რუსული ენის შესახებ კანონპროექტის დამტკიცებას ხმაური მოჰყვა. კანონის მიღებისთანავე პარლამენტის შენობასთან ოპოზიციისა და ხელისუფლების მხარდამჭერები შეიკრიბნენ. მოგვიანებით დემონსტრაცია პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. ახალი კანონი რუსული ენისთვის რეგიონული სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსული ენის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. 25 მაისს კანონპროექტის პირველი განხილვა პარლამენტში დეპუტატებს შორის ხელჩართული ჩხუბით დასრულდა. ოპოზიციის წარმომადგენლებმა კანონს განხეთქილების ფაშლიც კი უწოდეს. ოლიმპიური ჩირაღდნის გამოჩენას ჩრდილო ირლანდიაში საპროტესტო აქციით შეხვდნენ. რესპუბლიკის მომხრეები ციხეებში პატიმართა მდგომარეობას აპროტესტებდნენ. მომიტინგეებმა პოლიციის კორდონის დარღვევაც სცადეს. სამართალდამცველებთან შეტაკების შემდეგ აქციის ერთი მონაწილე დაარტყავეს. ინციდენტის გამო ოლიმპიური ჩირაღდნით მსვლელობა დროებით შეყოლუნდა. საპროტესტო აქციის გამო მარათონის მარშრუტი უმნიშვნელოდ შეცვალეს. ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა შუა აზიის ქვეყნებთან შეთახმებას მიაღწია. ავღანეთიდან სამხედრო ტვირთებს ნატო ყაზახეთის, ყირგიზეთისა და უზბეკეთის გავლით გადაზიდავს. ალიანსის სამხედრო ტვირთების ტრანსპორტირებას პაკისტანის გავლით ახორციელებდა, თუმცა 2011 წელს მომხდარი ინციდენტის შემდეგ ისლამაბადმა ნატოს ტვირთებს საზღვარი ჩაუკეტა. ამერიკელი სამხედროების არასწორ ავიაერს 24 პაკისტანელი ჯარისკაცი ამსხვერპლა. ნატო ავღანეთიდან სამხედრო ძალების გამოყვანას 2014 წელს დაასრულებს. დამასკოდან უცხოელ დიპლომატებს აძევებენ. სირიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, შეერთებული შტატების, თურქეთის, შვეიცარიის, ესპანეთისა და იტალიის დიპლომატიური კორპუსების ხელმძღვანელებმა ქვეყნის ტერიტორია სამ დღეში უნდა დატოვონ. სოფელ ხულაში მშვიდობიანი მოქალაქეების ამოხოცის პროტესტის ნიშნად წინაკვირას აღნიშნული ქვეყნებიდან სირიის ელჩები გააძევეს. ანდერს ბრევიტი მუსლიმანების მიმართ ზიზღის მიზეზებზე ალაპარაკდა, როგორც რაერკვა მუსლიმანებისადმი არასასიამოვნო დამოკიდებულება ბავშვობის მოგონებებს უკავშირდება. პირველი კონფლიქტი მას 7 წლის ასაკში ჰქონდა, როდესაც მამამისის თურქმა მეგობარმა დასჯის მიზნით ველოსიპედი გაუტეხა. მეორე დღე ერთ-ერთმა მუსლიმანმა მისი სახლის კარებთან ნარგავი დაყარა. ამასთანავე ბრევიტის თქმით, მუსლიმანები ყოველთვის სხვადასხვა დანაშაულში იყვნენ გარეული. ანდერს ბრევიტს 77 ადამიანის მკვლელობისთვის ასამართლებენ.